მე ვარ ნინო გონგაძე, ვარ ვეტერინარიის სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ვეტერინარიის მეორე კურსის სტუდენტი. ვარ ტაეკვანდოისტი, შავი ქამარი, მესამე დანი და რაც ყველაზე მთავარია მსოფლიო ჩემპიონი. ყველაზე მეტად საამაყო შეიძლება ითქვას, რომ არის ის, რომ სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში მყავს ჩემი გუნდი ტაეკვანდოსი და ეს არის გლობალ ტაეკვანდოს ეროვნული ფედერაციის სამცხე ჯავახეთის პირველი გუნდი. აი ეს არის ყველაზე საამაყო. ეს არის აზიური საბრძოლო ხელოვნება, რაც მართლაც ძვირფასეულობებს ანვითარებს. შენ გაქვს თვით დისციპლინა ძალიან დიდი, პატივსცემ იმ გარემოს, სადაც ვარჯიშობ, ვინც გავარჯიშებს და ვინც შენთან ერთად ვარჯიშობს. ტაეკვანდო თვითონ მოიცავს ორ ძირითად ასპექტს. ეს არის სულიერი განვითარება და ეს არის ფიზიკური განვითარება. თვითონ ტაეკვანდოც სწორედ ლათინურად სწორედ ასე იწერება. ტაეკვონ ტირე დო, სადაც აღინიშნება ერთი მხარე არის სულიერი განვითარება, ხოლო მეორე მხარე არის ფიზიკური განვითარება. ტაეკვანდო მე არ ამირჩევია, ტაეკვანდო მე თვითონ ამირჩია. ვინაიდან მამა ჩემი, დედა ჩემი, მთლიანად ჩემი ოჯახი დაკავებული არის ამ სპორტით. და შეიძლება ითქვას, რომ ყოველთვის ასე ვამბობ, მე ამ სპორტში დავიბადე. მაგრამ ვთვლი და ვფიქრობ, რომ არა ეს ჩემი ოჯახური ტრადიციის გაგრძელება, დარწმუნებული ვარ, მაინც ამ სპორტს ავირჩევდი. იმდენად ბევრი ღირებულება არის თვითონ სპორტში, რომელიც ჩემთან არის ძალიან ახლოს. ჩვენი კლუბის მოსწავლეებს უკვე აქვთ წინსვლა. ამ თვის 20 რიცხვში აქვთ პირველი ქამრის გამოცდა და მარტში სპეციალურად ჩვენი კლუბი არის მიწვეული ყაზახეთში ერთ-ერთ ძალიან ძალიან დიდ შეჯიბრზე, ფესტივალზე, ტაეკვანდოს ფესტივალი, ასე ქვია, და მემზადებით იმისთვის, რომ პირველ რიგში გავიდეთ ქამრის გამოცდაზე და დარწმუნებული ვარ, რომ წარმატებით ჩააბარებს ყველა და მარტში მივდივართ ყაზახეთში. ჩვენ საზოგადოებაში უფრო ესე მგონია, რომ უფრო ადრე იყო მსგავსი სახედულებები, რომ ქალისთვის თითქოს არ არის ეს სპორტი, თითქოს ქალს არ უხდება, ან ვერ გამოუვა, ან ვერ იქნება სათანადოდ ძლიერი, სათანადოდ კარგი, სათანადოდ თუნდაც ფემინური, სათანადოდ სუსტი, როგორც რატომღაც მოსწონს ბევრ ადამიანს, მაგრამ ეს სპორტი ამ სპორტში არ არის ესე გამოყოფილად, როგორ თქვა, სქესი არ არის, სქესი არ არის, რელიგია არ არის, წარმომავლობა არ აქვს მნიშვნელობა, ვინ ხარ, რა ქვია, ჩვენ დარბაზში ყველა ვართ თანაბარი. შენი საქმით ამტკიცებ თუნდაც შენს სიძლიერეს, თუნდაც შენს ნებისყოფას და როდესაც შენ მთელს საქართველოს უყვარხარ და ხარ შენი ქვეყნის სახე ერთ-ერთი, ამ სპორტში ხარ შენი ქვეყნის სახე. ჩემი აზრით, ასეთ სკეპტიკურ დამოკიდებულებებს უკვე ცოტა უცნაურიც კი არის, რომ ყურადღება მიაქციო. ნინო, როგორც მსაბომი არის თავის საქმეში საკმაოდ პროფესიონალი, საკმაოდ კაცრიც, ვინაიდან რადგანაც საქმე ეხება სპორტს, თავის კარიერას, ჩვენს მომავალ კარიერას და მაქსიმალურად ცდილობს, რასაც ვაკეთებთ, ყველაფერი იყოს იდეალურად, როგორც ჩვენ სპორტს შეესაბამება. და ამას რაღაც ხიბლი აქვს სხვადასხვა. ამ სიმკაცრესაც და დისციპლინასაც თავისი ხიბლი აქვს. ცხოვრობთ ისეთ პერიოდში, როდესაც თავდაცვა და საჭიროების შემთხვევაში თავდასხმა უნდა იცოდეს ყველამ, ქალმა მითუმეტეს. და თან საკმაოდ მომწონს, დიდი ხანია ვაკურდები შორიდან ამ სპორტს და როდესაც გავიგებო საშუალება მიმეცემოდა, მე თვითონ გავხდარიყავი ამ სპორტის ნაწილი, არ დავაყოვნე და პირველი მოსწავლე მე გავხდი მეტყობები და საკმაოდ მომწონს ჩემი გადაწყვეტილება. მე გონა თავის დროზე, როდესაც მოვდიოდი, ვინანებდი, ცოტა ფეხებიც მიკანკალებ და რამეს ვერ შეძლებ თქო, მაგრამ როგორც ყოველთვის ჩემს მიღებულ გადაწყვეტილებებს არ ვნანებ და მართლა ყველას ვურჩე, ვისაც აქტიური ცხოვრება უნდა, ვისაც უფრო გულღია ცხოვრება უნდა, თავისუფალი ცხოვრება უნდა და მშვიდი ცხოვრება უნდა, უნდა იაროს ამ სპორტზე და გახდეს ამ დიდი ოჯახის ნაწილი.
ყველაფერში ხელს მიწყობს უნივერსიტეტი. როგორც სპორტის განვითარებას, ისე როგორც სტუდენტს მიწყობს ხელს, იმიტომ რომ მე ხშირად ჭირდება ნამდვილად ხელშეწყობა, ვინაიდან სპორტსმენი ვარ. და არანაირი პრობლემა არ შემქმნია არც ლექტორებისგან, არც აკადემიური პერსონალისგან და არც ხელმძღვანელობისგან. პირიქით, იზიარებენ ჩემს ბედნიერებას, იზიარებენ ჩემს წარმატებას და მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ახალგაზრდებში დანერგონ სპორტისადმი, ჯანსაღი ცხოვრებისა, წესისადმი სიყვარული და ხელი შეუწყონ თვითონ რეგიონში სპორტის განვითარებას.